ცოტახნის წინ ტყიბულში სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის მიერ პროექტის მოქალაქეთა გარემოს დაცვითი ინტერესების მხარდაჭერის ფარგლებში დაინტერესებულ მხარეთა შორის სამუშაოს შეხვედრა გაიმართა. თემაზე სასმელი წყლის ხარისხი და რაოდენობა, სადაც სამუშაო ჯგუფის წევრებმა სასმელი წყლის ვარგისიანობასა და ხარისხზე იმსჯელეს. Самушао ჯგუფის წევრები ასევე გაიცნენ მონიტორინგის შედეგებს, რომელიც ტყიბულში სასმელ წყალთან დაკავშირებით განხორციელდა. პროექტ იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდთან პარტნიორობით ახორციელებს. 2013 წლიდან ტყიბულის რაიონის და ტყიბულელების პრობლემებზე აქტიურად მუშაობს იმერეთის მეცნიერებათა კავშირის სპექტრი. ამ ორი წლის განმავლობაში მათი საქმიანობა არის ძალიან აქტიური, ძალიან დადებითი და მინდა ვთქვა, რომ დღეისათვის უკვე შედეგიანიც. გამოიკითხა მოსახლეობას იმასთან დაკავშირებით, რა იყო პრობლემა და 100%-მა მოსახლეობისმა წინაპლანზე დააყენა სასმელი წყალი, მისი ხარისხი, რაოდენობა და მიწოდება. Без проблема. ამიტომ სტრატეგიულ გეგმად ტყიბულისათვის დაისახა მოსახლეობისათვის საკმარისი და ხარისხიანი წყლის მიწოდება, რაც მინდა ვთქვა, რომ წარმატებით ხორციელდება. ეს მოიცავს სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ეს მოიცავს ქსელის გაფართოებას მოსახლეობისათვის უფრო დიდი რაოდენობით, საკმარისი რაოდენობით და ხარისხიანი წყლის მიწოდებას და ასევე წყლის მონიტორინგს. სულ ახლახანს რამოდენიმე დღის წინ ავიღეთ ნიმუშები ცენტრალური ქსელიდან, ასევე ნიკნაულას წყლიდან და შედეგი გვაქვს ასეთი, რომ ცენტრალური წყალმომარაგების ქსელში აღებული ყველა წყლის ნიმუში აკმაყოფილებს სასმელი წყლისათვის საჭირო სტანდარტებს, მხოლოდ ერთადერთი ნიკნაულას წყალში, რომელიც არ არის ცენტრალური წყალმომარაგების, არის დარღვევები, მიცემული არის რეკომენდაციები ადგილობრივი თვითმართველობისათვის.